გამარჯობათ ჩემო YouTube-ის ფენერო და მაყურებლო მაყურებლებო დღეს გახლავთ 2022 წლის 12 თებერვალი მე და წარმოგიდგინოთ რექსიჯიშის ბოცვები რუსულად რუსები კასტერს ეძახიან ამ ფერს და მე სუცილით ვიძახი ხუმრობით ტყის წავლისფერი ყავისფერი ბოცვები ესენი ძალიან ულამაზესი ბეწვი აქვს, ულამაზესი ფერი და ძალიან რბილი ფაფუკი. დავი subscribe-ით, ვისაც გაინტერესებთ ჩემი ბოცვების ფერმა. ჩემი ნომერია 599-98-03-03. ჩვენ კიდე ამ ჩემ ფერმაში ბევრი შეფერილობები ვიყავს. და ეტაპობრივად მე ყოველ დღე ყოველ ორ დღეში ერთხელ გადავიღებ ვიდეოებს და გაჩვენებთ ხოლმე აი ულამაზეს ბოცვებს. იქით შეხედე კამერას. ყურამე შეკითხვები გექნებათ, დამიკავშირეთ ჩემ ნომერზე და გაქცევთ ამ უწურავ პასუხებს.